კრივი არ არის მარტო ასე ვთქვათ მუშტის ძალაზე არ შეიძლება ადამიანმა ადამიანი რომ დაერტნოს აი თავის ფიზიკურ ძალას აქ აუცილებლად აზროვნება საჭირო და ხანდახან ჩვენთან ასე ამბობენ კრივში კრივი ჭადრაკი არ არის მაგრამ ფიქრია საჭირო კლიფს თითქმის ასლოვანი ისტორია აქვს. 1907 წელს იყო ესეთი პიროვნება, გამოჩენილი პიროვნება პეტრე მარღანიძე, რომელიც სწავლობდა ოდესის ჰიდროლოგიის ინსტიტუტში, ასეთი ინსტიტუტი იყო. ჩამოვიდა თბილისში და გახსნა პირველი სექცია და იმ დროს შესანიშნავი ტანმოვარჯიშეების და ძალოსნობის და მოჭიდავეების სკოლა ჰქონდა. გიორგი ეგნატაშვილს და გიორგი ეგნატაშვილმა მიიწვია ამ სკოლაში და პირველი სექციური მუშაობა კრივში დაიწყო 1912 წელს. ოსრიგოი იყო. ისე იყო თემურაზ ფურცელაძე, გურგენ გასვარიანი. მე ჩამოვიდა გოშტეინი, არზან გოშტეინი, რომელმაც ჩამოაყალიბა რეგიონად გააკეთა ეს ყველაფერი. ასე იგი ვთქვა ჩვენ. ბოქსი იყო 31-33 წლებში იყო მაგრამ ნამდვილად კარგად დავიდა ეს იყო 25-26 წელი შემდგომ პერიოდი უკვე 40-იან წლები მაქვს მხედველობაში წამოვიდნენ ისეთი მოკრივები როგორც იყვნენ ანდრონავარ სარდოვი, შარვარ გორგასლიძე, გაბრიელ ხანუკაშვილი. წარმოიდგინეთ რომ საბჭოთა კავშირის სამგზის ჩემპიონები იყვნენ და იმ პერიოდში საბჭოთა კავშირის ჩემპიონობა პატარა საქმე არ იყო. შუმეთიდან 50-51 წლამდე 11 წელი გამონაბარში ასე იგი 50 წელი გახდი ჩემპიონი არა 50 ჩემპიონი ა ხუჯერ ვიყავი მეორე ადგილზე სამჯერ ვიყავი მესამე ადგილზე. ეს თუ კავშირის. სადაც ტარდებოდა ესე, ასე იგი, ფინალები 6 რაუნდი
სამ-სამი თუთი. ნავარსარდოვის და გორგასლიძის დიდი რიგიდან წასვლის შემდეგ უკვე ახალი პლეიადა წამოვიდა. ეს პლეიადა იყო ერთ-ერთი ოქროს პლეიადა ქართული კრივის ისტორიაში. აქ არ შეიძლება არ დავასახელოთ ძმები გივიდანო და დარბაისლები. საქართველოს წარმომადგენელი გივი დარბაისელი შეხვდა აზერბაიჯანელ სპორტსმენს ასლანიანს. ბაისელმაც ძლიერ ჩაადარა შეხვედრა და დამსახურებულ გამარჯვებას მიაღწია. ქუთაისელი ბოჭოლია ლომიძეს ცნობილი ეს იყო რაღაცა ვარსკვლავი და სამწუხაროდ 26 წლის ასაკში გარდაიცვალა. წარმოიდგინეთ, რომ ყველა წონაში საქართველოს ჩემპიონი გახდა. აი ყველა წონაში 54 კილოდან დაიწყო და მძიმე წონაში გახდა შემდეგ საქართველოს ჩემპიონი. მაღალი ტემპით დაიწყო ბრძოლა სპორტისტოსთან გივი დარბაისელმა. არც მისი მეტოქე კალოში ჩამორჩება. თავარია ვინ ვის მოასწრებს დარტყმას, ვინ ვის გააფრუებს უფრო ადრე. დარბაისელს გაცილებით უფრო მწარე უკმე ხელი აქვს. გამარჯვებაც მას მიეკუთვნა. წამოვიდა თაობა ირაკლი მელაძე, სერგო ბერძენიშვილი, ნოდარ ქიქავა, მალხაზ მამონთავიშვილი, ჯემალ რაზმაძე. ეს იყო ქართული კრივის ოქროს პლეიადა და წარმოიდგინეთ, ჯუმბერ კვანტალიანი არ მინდა გამოჩეს, შესანიშნავი ქუთაისელი მოკრივე, თენგიზ გუჯაბიძე, ასე რომელსაც რინგის პროფესორი უწოდეს. როგორც ასეთი, აი ფორმალურად საბჭოთა კავშირის ჩემპიონი არც ერთი არ ყოფილა, მაგრამ ყველა მათგანი იყო საბჭოთა კავშირის ნაკრებში. მანამდე საბჭოთა კავშირის ჩემპიონატამდე იმართებოდა ცენტრალური საბჭოს პირველობები, იგივე საბჭოთა კავშირის პირველობა, სადაც აი ზემოთ ჩამოთვლილი მოკრივები ორჯერ და სამჯერ არიან საბჭოთა კავშირის ჩემპიონები. პერიოდში ძალიან აღმავლობა იყო კრივში. ჩვენი ერთადერთი დარბაზი ქონდა კუპალნიას ეძახდნენ ნაბერეზე, სადაც ახლა რესტორანი არაგვი არის, იქ იყო ორ სართულიანი კრივის დარბაზი. ხო, მთელი ქალაქი მაშინ თითქმის დიდი ბუმი იყო და ემზადებოდნენ ამ კრივში, ამ დარბაზში. თბილისის სახელმწიფო ცირკის შენობაში გაიმართა ამხანაგურის საკალათბურთო მატჩი. ერთმანეთს შეხვდნენ თბილისის და ერევნის მოკრივეთა გუნდები. უმჩადეს ზონაში რინგზე გამოვიდნენ ერევნელი გასპარიანი და თბილისელი ქიქავა. გასპარიანი გამოცდილი, ძლიერი მოკრივია. იგი ორი წლის წინ მოსკოვის ჩემპიონი იყო ამ ზონაში. მიუხედავად ამისა, ქიქავამ თამამად აქტიურად ჩაატარა მასთან შეხვედრა. დაძაბული ბრძოლის შემდეგ გამარჯვება მოიპოვა გასპარიანმა. დინამოს კომპლექსში იყო ბოქსის დარბაზი, კრივის დარბაზი უკაცრავად. კრივის დარბაზი იყო და იქ წნელი იყო ესეთი გოლშტეინი, მან შემამჩნია რაღაცაში და მიმიყვანეს იქ კრივის დარბაზში და იმის შემდეგ მე ფეხბურთს დავანებით და გადავედი კრივზე.
ახალგაზრდობა ეტანებოდა კრივს ზოგი რომ ცდილობდა რომ ჩხუბი ესწავლა და ამ მიზნით მიდიოდა კრივის სექციაში მაგრამ იყვნენ ის კატეგორიები რომელიც კატეგორია რომელიც შემდეგ თავს გამოიჩენდა კრივში და თუ ასე გააგრძელებდა თავის მოღვაწეობას დიდრინგზე ძალიან სუსტი ვიყავი 51-ზე ნაკლები კილოგრამის წონის ბოლტრები ვიყავი ის ბიჭი ვიყავი და ჩემო მეგობრებმა წამიყვანეს კრივის სექციაში გიორგი ჯანაშია იყო ესეთი არაჩვეულებრივი ქართველი კაცი რომელიც რომელმაც ამზარდა და იცი დოდამინახა არა უშვილო შეგანო არ გამო ბოლტრებიო ძალიან გავხდარი ხა სუსტი ხარო და არ შეიძლება შენ შენთვის კრიზე ვარიშ. მაგრამ მე გულდასული ჩემი მეგობრები ვარიშობდნენ. გულდასულით მინდოდა მე ვარიშა კრივში. ხო, ჩემმა მეგობრებმა თითქმის ყველამ გაანება თავი მერე კრივს, მაგრამ მე მივყევი და მივყევი ბოლომდე. არ მახსოვს მე რომ იქიდან ვინმე არ დადიოდა კრივზე. რა თქმა უნდა, ეხლა მარტო სიარული არ შვილის, ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება, ნების ყოფა, სიყვარული. იქ უბანში ხანდახან იკრიბებოდნენ ძველი მოკრივეები, მოქონდათ ძველი ხელთათვანები. მახსოვს ისეთი დიდი ფორმის ხელთათვანები იყო და ბავშვები ხანდახან გამოდიოდით და ძალიან იცით შემიყვარდა სპარტაკიადები რომ დაიწყო 56-ში იყო პირველი სპარტაკიადა შეკრებ მე მაშინ პატარა ვიყავი 17 წლის შეკრებებში მაინც დამიძახეს მე და ვიყავით ლესელიზეში ძალიან კარგი პირობები იყო ყოველხრივ საბჭოთა კავშირის ნაკრები ტანვარჯიში კალათბურთელების ყველა და ჩვენ კრივის ცალკე იყო და ვემზადებოდით იქ ყველა პირობები ქონდა შეკრებ ყველა პირობები პრობლემა არა ქონდა ან კვებაზე, ან სასტუმროზე, ან არაფერი. კომპლექტებოდა საბჭოთა კავშირის ნაკრები, მაგრამ უკვე საბჭოთა კავშირის პირველობაზე დიდებში აღარ უშვებდნენ. მაინც ის რუსული ფაქტორი თამაშობდა და არ აყენებდნენ ხოლმე. არ დაუტოვე შანსი ჩემ მოწინააღმდეგებს და ერთი თავით მაღალა ვიდექი იქ უკრაინელი იყო იქ სანქტ-პეტერბურგ ლენინგრადელი იყო მაშინ ლენინგრადი იყო ყველას მოუგე მოლდავიაც მოუგე ეს და ფინალში შეხვდა რუსეთის წარმომადგენელი ივანოვი ყველა მილოცავდა წინასწარ უკვე მილოცავდნენ რომ ჩემპიონ აღარ ჩემპიონი ხარ დაღდათ ის ხო და
ნახდათ, აი ეს არ ვიცი, მე რო რუსი ყოფილი ვიყავი და ის ქართველი აუცილებლად მე მომცემდნენ გამარჯვებას. ისეთი ბრძოლა იყო, თანაბარი ბრძოლა. ერთი თავის ხომგეონები ვატყილებდი, იქით ვარდებოდა, აქეთ ვარდებოდა, უგებდი როგორც მინდა, მაგრამ გამარჯვება 3-2 მაინც მისეს იმას და გახდა ის ხალთა სპარტაკების ჩემპიონი. სასახლე არ იყო და ცირკში მართებოდა კრივი საკავშირო პიროვნებები და ამხანაგური შეხვედრების ჩასტარება ჩამოდიოდა სხვადასხვა ამჟამად ქვეყნები და შეხვედრებს მასაჩუსეტსში შეხვედრებს მართავდით. ფინიშერი სპორტის ოსტატი გივი დარბაისელი ცნობილია როგორც შემდენ ტემპიანი სტილის მოგრივე, მაგრამ ასეთივე ტემპერამენტიანი და აგრესიული მებრძოლი აღმოჩნდა მისი მოწინააღმდეგე ხაჩატურია, რომელიც ძლიერი ფლანგური დარტყმებით ცდილობდა შეეჩერებინა დარბაისელის სერიული იერიშები. საინტერესო შეხვედრა დამთავრდა გივი დარბაისელის გამარჯვებით. გუნდური შეჯიბრება მოიგეს თბილისელმა მოყრიბეებმა. რუსა კარგი ბოქსერი იყო ხოლმე და მაგალითად ნაკრები ჩამოდიოდა რუსეთის ან სასონხეთის ან ესე იგი ვერახ მოხედრა იყო ცირკში ძალიან ძნელი. ესე იგი რუსულაც როზა კონნაა პოლიცია, აი სამხეთ ცხენოსნები იდგნენ რომ არ შეპარულიყვნენ და ძალიან დიდი ბუმი იყო რა. ახსო ცხენოსანი მილიცია იყო მაშინ ცხენებზე და იქ ბილეთს სად ნახავდი ბილეთს წარმოუდგენელი იყო ბილეთის აღება და ცხენების ქვეშ გაუძვერი პოლიციას პატარა ბიჭი ვიყავი და ისე შევიპარე ციხში და ისე უყურებდი ამ ბრძოლებს. განსაკუთრებით უნდა გამოყვა ამ შემთხვევაში მოსკოვის ნაკრები, რომელმაც ჩვენთან ჩაატარა შეხვედრა და ჩატარდა შეხვედრა ცირკში. მოსკოვური სკოლა იმ დროს განთქმული იყო თავისი სიძლიერე, თავისი სტილით. უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ეს შეხვედრა 6-4 მოვიგეთ. ბრძოლების დროს ქალაქის პოლიციის სამართველებლის უფროსი იყო ძლიერიშვილი, ესეთ პიროვნება იყო და შეხვედრის დაწყებამდე შევიდა გასახდელში და უთხრა ოღონდ ეს ბრძოლა მოიგეთ და თბილისში კაცი არ მოკლა, დანარჩენი რაც გინდა გააკეთეთ, თქვენია თბილისიო. ეხლა არ ვიცი ამან აღანთო თვითონ იმ ბრძოლის ჟინმა აღანთო მოსკოვის ნაკლები დაამარცხა საქართველოს ნაკლებმა მაშინ. ეს იყო სენსაცია, მაგრამ აი იმდენად ძლიერი იყო საქართველოს ნაკრები, რომ თვითონ მოსკოვის და იქ საბჭოთა კავშირის ნაკრები სპარინგებს მართავდა. განსაკუთრებულად ყურადღება რა თვითონ აგებარიშა რომ რინგზე არ გაელახა და
ქართველი ხალხის გული მოგეგო და არ წაგეგო ბრძოლა. Და მე ამით მაგალითად დაინტერესებული ვიყავი, რომ ქართველი ხალხის მაყურებლის წინაშე არ შეცხენილიყავი და თავი გამომეჩინა. სერიოზული მიდგომა იყო. ისეთი ძნელები იყვნენ, მაგალითად, აი მე ჩემი ძნელი იყო ალექსანდრ გურშტეინი, გურშტეინი. უმაღლესი განამარტო კრივის პედაგოგი იყო, პედაგოგი, აი რომ ჩამოყალიბებული პედაგოგი იყო. დიდი მოწიწები და უყვარდის ყველა და რაღაც მამაშვილური დამოკიდებულება იყო. ესე კი არა, გინება იციან ხოლმე ზოგჯერ და რაღაც. მსგავსი არაფერი. ისეთ პედაგოგი იყო ჩამოყალიბებული. ის ვართანოვი იყო კიდე კარგი მსნელი იყო, გორგასლიძე იყო. როცა წავიდა 60-იანი წლების ოქროს პლეიადა, აი სხვადასხვა დონეებზე, აი ფაქტიურად ჩავარდნა იყო მწვრთნელები, ეს დიდი მწვრთნელები გარდაიცვალენ, ბორია კალაძე, გოლშტეინი, მიშა ბერიევი, გიორგი ვართანოვი და უკვე აი ეს ცვალებადობა მწვრთნელების ამან იმოქმედა ქართულ კრივზე. შემდეგ გარკვეული უკანსლა იყო და გამოჩნდა დავით ყვაჭაძე, რომელმაც წინვალეთ დიდ იმაზე აიყვანა და პირველი მეცხელე იყო დათო ხალეში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე, რომ ევროპის ჩემპიონის ტიტული მოიპოვა. ჭიდაობაში ჩვენ რატო გვაქვს ყოველთვის წარმატება? ტრადიცია ფაქტურად არ დარღვეულა წლების მანძილზე. ყოველთვის ხან ერთი ჩემპიონი, ორი ასე მოდიოდნენ და ახალგაზრდებისთვის ეს დიდი სტიმული იყო და სამწუხაროდ ჩემი თაობისთვის უკვე აღარ იყო ის პიროვნება, ისთვისაც შეიძლებოდა თქვა შეგვეხედა და ჩვენც ისეთები გავხდარიყავით. იყვნენ გაიბო მოკრივები იყვნენ ძალიან. განსაკუთრებით დათო ყვაჭაძე რეზულტატის ქონდა და ტექნიკური ძალიან დიდი ტექნიკური მოკრივე იყო და სკოლა იყო ჩამოყალიბებული. აი სიყვარული რომ არა კრივის მიმართ ალბათ ეს წარმატებაც არ იქნებოდა. იმ პერიოდისთვის ბუნებრივია ძალიან აღიქვა ხალხმა ხელმძღვანელობამ რესპუბლიკის, იმიტომ რომ ისუათი იყო თქვათ იმ პერიოდში, რასაც მე მივაღწია. თბილისის სპორტის სასახლე აქ გაიმართა საბჭოთა კავშირის 54 ჩემპიონატი კრივში. საბჭოთა კავშირის პირველობის დროს თბილისში 1978 წელს ჩატარდა ეს თითქმის ამდენი მედალი არ ახსოვს. პირველი ოქროს მედალიც იყო, ვერცხლის იყო, ბრინჯაოს და ეს რა თქმა უნდა უკვე იმას ნიშნავდა, რომ საქართველოში კრივმა
თავისი გზა მოძებნა. საბჭოთა კავშირის ჩემპიონის სახელთან ერთად საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატის წოდებაც მოიპოვა ამირან ხიზანიშვილმა. გარდაცვლილია ხიზანიშვილი, თბილისში გახდა საბჭოთა კავშირის ჩემპიონი, მაგრამ აი არც იმას არ აყენებდნენ საბჭოთა კავშირის ნაკრებში. დაიცა კავშირო ჩემპიონატის ოქროს მედლის მფლობელი ამირან ხიზანიშვილი. როგორც აღნიშნეთ, მან ოქროს მედალთან ერთად მოიპოვა საერთაშორისო კლასის სპორტის ოსტატის საპატიო წოდება. ვერცხლის მედლის პრიზიორი, ევროპის ჩემპიონი, საბჭოთა კავშირის ორგზის ჩემპიონი დავით კვაჭაძე. მეტად გავახარა მურმან თაქთაქიშვილმა, რომელმაც ბრინჯაოს მედალი დაიმსახურა. ბოლოს ოლიმპიადაზე დათო კვაჭაძემ თავისი ბძოლი და თავი ჟირი წასული იყო ფაქტიურად კრივიდან და დაამტკიცა, რომ ღირსეული იყო და იქაც ოლიმპიადაზე საჯების ცოტა არაობიექტურობა, პოლიტიკასთან იყო მაშინ დაკავშირებული. გახსოვთ, რომ ბოიკოტი იყო მოსკოვის ოლიმპიადაზე და მედლები ისე უნდა განაწილებული იყო, რომ არ განაწყენებული იყვნენ ქვეყნები. ახლა შეიძლება ერთი თავით მაღლა ვერ ვიდექი გამარჯვებით, მაგრამ ბრძოლა ნამდვილად არ წამიგია. თვითონ არ ვიცი რა გეგმებით ხელმძღვანელობდნენ ამას. მე მახსოვს შევესწარი, როცა ვიდეო ჩანაწერს უყურებდნენ მწვრთნელები და სხვა სპეციალისტები და ერთმა ხმამაღლა თქვა, როგორ გაუშვით ჩვენ ეს ბრძოლაო. სამწუხაროდ ესეა, კრივში ბრძოლის მერე მუშტებს არ იქნევენ. სამწუხაროდ ეს ცუდი მოგონება ჩემთვის, მაგრამ ერთი სასიამოვნო მომენტიც არის, რომ მე ოლიმპიური თამაშების მონაწილე გავხდი და საქართველოს კრივის ისტორიაში. იმიტომ არა, რომ პირველი გავხდი, ეს ახალგაზრდა მოკრივეებისთვის დიდი სტიმული იყო, ისევე როგორც ევროპის ჩემპიონი, როცა გავხდი საბჭოთა კავშირის ჩემპიონი. საერთოდ კრივი ეს ქართულ სულში ზის. სპორტში სადაც აქცეულზე დარტყმა არ შეიძლება, წესქვეი დარტყმა არ შეიძლება, ზურგში დარტყმა არ შეიძლება. აი ქართული სულის ის არის განსახიერება. მე რაც კრივზე დავდი, მოკრივე ხულიანი არ მინახია. არ გამიიგე, რომ მოკრივე ვიღაც ქუჩაში ხელი დაატყას, ან დანაიხმაროს, ან დღეს რო ხდება, რა უბედურებები ხდება. იმიტომ რომ ძლიერი კაცი არასოდეს დანას არ იხმარს და არა ჩემს სოცხლეში. მეც ხული გნოვდი და მომიწია ხული გნობა, მაგრამ ჩემს სოცხლეში დანა და ის ქვა და რა, ესეთ მსგავსი არასოდეს არ ყოფილა და ცოტა სხვანაირი დამოკიდებულება იყო. კრივი მაინც ერთ-ერთი უძველესი სპორტის სახეა. ეს არ არის მარტო ცემატყება, ეს ანტიკური ხანიდან მოდის და ამ სპორტის დაკარგვა არ შეიძლება. თუ აქ თავისებური რომანტიზმიც არის ამ სპორტში, როცა ამაზე ვლაპარაკობ, ხანდახან ეცინება რა რომანტიზმი იქ, როგორც ცემენ ერთმანეთსო. როგორ არის ისეთი დიდი პიროვნებები, როგორც თქვათ, აი ინგლისელი პოეტი ჯორჯ ბაირონი კრივით იყო გატაცებული, ის არ ყოფილა პროფესიონალი მოკრივი, მაშინ არც იყო ჩამოყალიბებული თანამედროვე კრივი, მაგრამ თავის წარმოიდგინეთ რომანტიული ხასიათით, სულით ის ცდილობდა კიდევ ვაჟკაცობაც ენახა თავის თავში.